აი მაგ ქალის გამძლეობა მიყვირს რა და თან მე არ ვიცი ესე იგი ჯერ მაგათი ბელადი იყო ვინმე ნატა ფერაძე რომელიც 2000 ეგეც მონაწილეობდა იმიტომ გაიქცა არ ვიცი 2012 წლამდეო თვითონ თავის პირით ამბობს ხო არავინ არაფერს არ ამბრალებდიო რა აი სიტყვა არ მინდავთ ჯერ მაგასთან მიჯ დაწვება მაგას იმას ვაკეთებდიო მაგრამ 2012 წლის მერე არ ამბობს არაფერს აღარ ამბობს 2012 წლის მერე რას აკეთებდა ეგ შეიძლება უჩასთან იყო რა არ ვიცი შეიძლება იქ იყო ეხლა ეს მარკარაშვილია თუ მარკარიანია ეხლა ეს გამოჩნდა კიდე ვიღაც ახალი მაგრამ ეს უჩა აბაშიძეა კაცო აბაშიძე ცნობილი გვარი კიდე გასარკვევი აბაშიძეა ხო ეგეც საკითხავი აბაშიძეა თუ ვინ არის მაგრამ რაღაც ცნობილი გვარი დაირქვა თუ ქვია თუ არ ვიცი და არ ვიცი გვარი შემარცხვენელი და ერის შემარცხვენელი მე ამაზე დიდი შემარცხვენელი არ ვიცი არ გამიგია ეხლა მე მესმის მეორე მსოფლიო ომის დროს ზოგი საბჭოთა ჯარში მსახურობდა და აქედან ებრძოდა ფაშიზმს ზოგი გერმანიის არმიაში იყო და მათთვის რო გეკითხა საქართველოს განთავისუფლება უნდოდა კომუნიზმისგან ანუ ორივე მხარეს თავისი სიმართლე ჰქონდა ხო და ესენი ვინ არიან საერთოდ ვინ არიან ეხლა ტექნიკური მთავრობა უნდა ჩამოვაყალიბოთო და ნახეთ ვინ უნდა ამ ტექნიკურ მთავრობაში ზვირფასო მეგობრებო ნატა ფერაძე უნდა პრემიერ-მინისტრად ლაზარე გრიგორიადისი უნდა საგარეო საქმეთა მინისტრად და არ ვიცი ეს უჩა აბაშიძე ალბათ იქნებოდა ან უშიშროების მინისტრი იმიტომ რომ ფარულ გადაღებებში დასპეციალიზირებული იყო და არ ვიცი ყველა საძინებელში ალბათ დააყენებდა ფარულ კამერას მაგრამ უცხორო გიღებს კიდე რაღაცათი შეიძლება გაამართლო აი შია და ვიღებდა მე ვყიდი ამ ვაშანტაჟე მაგრამ შენ საკუთარ მეუღლეს კაცო და არ ვიცი ეს ქალი ვინ არის რა ჯიშის არის რა რჯულის არის და ზვირფასო ტელემაყურებლებო მესმოდა მიტინგზე რუსეთს რა და მე დაბოლოვება არ მინდა დავაბოლოო რა ნუ გასაგებია რომ გეჯავრება რუსეთი ეხლა ეს ტელეკომპანია გორშია და სანამ მოვიდოდი სტუდიაში მიწისქვეშა გასასვლელში შევედი და პუტინის დედა რუსეთის დედა აწერია იმითი რა ქვია საღებავებით მეგობრებო თუ ესე ძალიან გეჯავრებათ რუსეთი აქ საღებავების შესხმით და მიტინგზე რაღაცების ბღავილით კი ნუ გამოხატავთ მაგას გადაიცვით ჯარისკაცის ფარაჯა აგერ ზელენსკის გამოცხადებული აქვს არასრულწლოვანი ბავშვების მობილიზაცია ამ არასრულწლოვან ბავშვებს მიმასქენით გამოართვით ეს ჯარისკაცის ფარაჯა და იარაღი წადით და ებრძოლეთ რუსეთს თუ ესე ძალიან გეჯავრება და ებრძოლოს ბატონო რისი მებრძოლებს არა რისი